ახლა კი? ახლა კი? ჩვენი უძვირფასესი ნახე დღეს პირველი ვიდეოზე ჩვენებთვი. დიმიტრი სილაკაძე სტუდიაში. გიმუშავია შენ თავზე მეტი აი რაღაც. ჩემი ეგო ზონიდან ვცდილობ გამოსვას, რომელიც არ მქონია არაზუსტი. გამარჯობა დიმიტრი. მოგესალმებით. უძვირფასო. გძანდებით. შენ მოკარგო მეგობარო, შენი ნახვა მიხარია. აი ნასვამი რომ უკვე აკვებოდი, მაგრამ ისე ვერ გავბედავ. დიმიტრი, რაზე საუბრობთ დღეს? დღეს საუბრობთ თბილისზე. არა, ნუ თბილისი ხომცი. ერთი შეიძლება და მეორე. და თბილისზე ვსაუბრობთ რატო? მეორჯერ გვისაუბრია და როცა ჩვენ რაღაც ძველ ქალაქზე ვსაუბრობთ, მაინც ამოტივტივდება მე-19-20 საუკუნის ასაწყისის თბილისი და ამას თავისი ხო ობიექტური ახსნა აქვს რა ფოტოები გვაქვს მაგ პერიოდის მერე მე-20 დასაწყისიდან კინოქრონიკის კადრები და ნუ აი გამოდის თვალწინ და მოგწონს რაღაც ის თბილისი ხო ერთი წამი წარმოიდგინეთ რო არ ყოფილიყო ფოტოები და კინოკადრები საერთოდ ჩვენი ალბათ ფსიქში შეიცვლებოდა ყველაფერი წარმოდგენები საერთოდ სხვანაირად და გადავირეოდით დღევანდელ თბილისში შევიშლებოდით კი მაგრამ ესე იგი არის პერიოდი როდესაც არ იყო ბატონო ეს ჩვენი ესე იგი კინოქრონიკის კადრები და ფოტოკადრები და იმ პერიოდის გრავიურებიც რამდენიმეა შემორჩენილი და სქემატურად გამოსახავს იმ თბილისს და დღეს ვისაუბრებთ სწორედ მე-18 საუკუნის თბილისს ანუ იქამდე თბილისს სანამ დაუშვეს ფოტოგრაფია და ნუ მე-19 საუკუნის მერე ის სულილებები თბილისს გადააქცევდა სხვაგვარ ქალაქად ხო აი როგორი იყო მე-18 საუკუნის ქალაქი ამის შესწავლა ქართულ ისტორიოგრაფიაში კარგახნის ნუ დასრულებული საერთო ძნელი არამეზი თქვა მაგრამ საკმაოდ წინწასულია. ფაქტი არის, იმიტომ რომ რამდენი რაღაცა სადღაც ძველ ქალაქში დაარტყეს სული, იმდენი რაღაცები იპოვეს ქვემოთ. კი ბატონო, მაგრამ ვინიც ის კიდე რამდენი. მაინც ახლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ მე-18 საუკუნის თბილისი ქართულ ისტორიოგრაფიაში კარგად შესწავლილი საკითხია. თუმცა რაც კარგად შესწავლილი საკითხია ისტორიოგრაფიაში, ჩვენ მაყურებელს ეს მოსახლეობის ფართფენებს რომ მოუყვეთ, საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ეს იგი ნაკლები ყურადღება მახვილდება ხოლმე მე-18 საუკუნის თბილისზე. მოდი ჯერ დავიწყოთ საერთოდ ქალაქის მასშტაბზე და ზომებზე. პირველ რიგში უნდა ვთქვათ ის, რომ ეს კიდე ის პერიოდია, როდესაც ქალაქს აქვს თავისი გალავანი. და ეს გალავანი გარკვეულწილად ზღუდავს მას. მე-18 საუკუნის თბილისში ჩვენ გვაქვს 4 უბანი და ამ 4 უბნიდან 3 ციხე, ანუ ესე იგი კედლის შიგნით მდებარეობს და ერთი გარეთ. ეხლა მოდი ნახოთ ჯერ ესე იგი თვითონ ეს კედლის შიგნით რა ტერიტორიას მოიცავს. ეს იწყება აი დღევანდელი აბანოთუბნის ტერიტორიაზე დაახლოებით. შემდეგ ადის ეს ესე იგი სოღანლუღის ქედზე, იქ სადაც ნარიყალა, მიუყვება ესე იგი აი ამ ქედს. შემდეგ დაახლოებით ქართლის დედის მიდამოებში ეშვება დაბლა ეს ციხესიმაგრის კედელი, გამოივლიდა დღევანდელი დადიანის ქუჩა რაც არის, დაახლოებით თავისუფლების მოედნამდე და შემდეგ აი ბარათაშვილის ხიდამდე ჩადიოდა, ანუ მტკვრის ერთ სანაპიროზე იყო ეს და მტკვრის მეორე სანაპიროზე მოიცავდა ავლაბრის მონაკვეთს. ოღონდ იმ მეორე მხარეს იყო ციხესიმაგრის ორი კედელი. მხარე არა, მარტო ავლაბრის მხარე. მარტო ავლაბრის მხარე მოიცავდა ესე იგი ორ კედელს, ერთი კედელი ეს არის ესე იგი თვითონ აი მეტეხის ეკლესია და ციხესიმაგრე სადაც იყო ეს და მეორე გარე კედელი, რომელიც აი უხეშად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი დღევანდელი რაღაც ავლაბრის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე უხვევდა და აი ქალაქის კი აი ქალაქის, ნუ ეს ციხესიმაგრის კედლები მე-19 საუკუნეში ხა მოიშალა, აღარ იყო საჭირო და ნაწილი ნანგრევების აქა-იქ შემორჩენილი და ჩვენ რაოდენობა იყო დაახლოებით. კი, რაოდენობა ვიცით დაახლოებით, ეს არის 20000 კაცი, ცოტა მეტი ზოგჯერ, ზოგჯერ ცოტა ნაკლები და ნუ ამას თავისი ახსნა და ამასაც შევხედავთ. ეს საუკუნის ბოლო. კი, მე-19 საუკუნის ბოლო, აღა მახმათხანის შემოს არა მხოლოდ ბოლო, აი მაგალითად 1720-იან წლებში დაახლოებით 20000 კაცი იყო მოსახლე და 1760-იანებში, 80-იანებში და შესაძლოა კრანისის ბრძოლის წინ ცოტა მეცად 25-30000 ფარგლებში ასულიყო. ეხლა რა იწევდა აი ამ ყველაფერს რომ მოსახლეობის რაოდენობა არ იზრდებოდა ქალაქში? თვითონ ესე იგი ზომა, შეზღუდულობა, მაგრამ ამასთან ერთად პრობლემა იყო აი რამდენიმეჯერ დაეცა თბილისი, ესე იგი მე-18 საუკუნეში. ოსმალებმა აიღეს 20-იან წლებში, კახთა მეფემ აიღო, ესე იგი ასე 20-იან წლებში და მეორე ბოლოს აღამახმათხან. ამის გარდა ხშირი იყო ეპიდემიები. ამას განაპირობებდა ქალაქში არსებული ანტისანიტარიული გარემო და ამას მოგვიანებით შევეხები და აი ერთი მაგალითი, 1770 წელს ქალაქში ცხოვრობდა 20000 ადამიანი დაახლოებით და გაჩნდა შავი ჭირი და მოსახლეობის 20%
ანუ 4000 ადამიანი ამ შავი ჭირის გამო დაიღუპა და აი ეს ყველაფერი პლუს ამას ეს ხო ჯერ კიდე ფეოდალურ საზოგადოებად ასე გლეხებს თავის ნებაზე წასვლა წამოსვლის სადა აქვთ და შესაბამისად ქალაქი ამის გამოც შეზღუდულია და დიდად არიცდება. მოდი დაუბრუნდეთ ისე ქალაქის უბნებს. აი ამ ციხე სიმაგრის შიგნით მოქცეული არის სამი უბანი. ეს არის კალა, ეს არის სეიდაბადი, ეს არის ავლაბარი. და მეოთხე უბანი, რომელსაც გარეთ უბანს ეძახდნენ, აი ეს არის ქალაქის გარეთ. ეხლა რა არის ეს გარეთ უბანი? ეს არის დღევანდელი თავისუფლების მოედანი რუსთაველის და აი ქაშუეთამდე ტერიტორია. არის ქალაქი. ეს არის გარე უბანი, ქალაქ გარე მოედანი. აი ესა გარეთ უბანი. ესე იგი მან მაგალითად ორბელიანებს ჰქონდათ თავისი. არა, ტყე და ღრე. არა, თავისი სასახლეები და მიწები ჰქონდათ, ასევე ვანქის სომხური ტაძარი, რომელიც კომუნისტებმა დაანგრიეს, მერე ესეც ესე იგი მნიშვნელოვანი ღირსშესანიშნაობა იყო ამ გარეთ უბნის. და აი ქაშუეთ ისიქით იწყებოდა ბაღვენახები, ყანები და თბილისელთა ეს ეხა ქალაქი იყო და ხელოსნები და ვაჭრები იყვნენ კი ბატონო, მაგრამ შეთავსებით ამასაც იყენებდნენ და აი დაახლოებით დღევანდელ ესე იგი დინარე ვერემდე იყო ეს ქალაქელთა ბაღვენახები, მაგრამ ქალაქარით იყო სოფლები, სოფელი ვერე მაგალითად, სოფელი კრწანისი, დირსი ჭალა და ასე შემდეგ, ანუ 10-15 სოფელი იყო ქალაქარით, ის რაც დღეს ქალაქის ნაწილია, ურბანული ნაწილი ხა დღევანდელ ქალაქსაც აქვს. მე-18 საუკუნის ბოლოს კი არა, რუსთაველის მეტრო როდესაც გაიყვანეს თბილისში, ბაბუაჩემი სადაც, ანუ მამაჩემი სადაც დაიბადა და ბიძაჩემი, იყო სახლი, რომელიც აიღეს იმის გამო, რუსთაველის მეტრო სადაც დგას, აი იმ ადგილას იყო მაგათი სახლი. და დაანგრიეს, იმიტომ რომ მეტროს ხაზი უნდა გაიყვანოს და გადაასახლეს პავლოვზე, დაასახლეს და ბაბუაჩემი იყო შეურაცხყოფილი, რომ ქალაქის მიმაშიო გადამიყვანესო, გადამაგდესო ქალაქის ბოლოს, იმიტომ რომ ბოლო სახლი იყო ჩვენების და მერე იყო ტყე, ჭალები და მინდრე. ეხა რაც აი ქავთარაძია და ეს დიდი ცენტრები როა სავაჭრო და ეს ყველაფერი იყო ტყით და იმით მოსული. აი მწყემსების დროებითი დასაბანაკებელი ატარებდნენ. და ბაბუაჩემი იყო გაგიჟებული, რომ ეს თბილისელი კაციო გადამასახლეს ქალაქარეთო. ქალაქარეთო. პატარა ქალაქი იყო მოკლედ. ეხა თვითონ აი ამ უბნებს დაუბრუნდით, აი მაგალითად ქალაქის ცენტრალურია ეს მთავარი ნაწილი იყო კალა, როგორც თქვით. ეს შედგებოდა ზემო და ქვემო უბნისგან და მათ შორის ესე იგი შუა ბაზრის. ეს კალა ეხლა რა არის? ეხლა კალა არის, აი უბრალოდ მაგახსნით. შუა ბაზრის ქუჩა ყოფდა ამ ქალაქში. შუა ბაზრის ქუჩა არის დღევანდელი კოტე აფხაზის ქუჩა, აი ყოფილი ლესელიც. და აი რო წარმოვიდგინოთ თავისუფლების მოედნიდან ეს კოტე აფხაზის ქუჩა ეშვება სიონამდე და ჩადის მეიდნამდე, აი მაგის ირგვლივ რაც არის ტერიტორია მარჯვნივ და მარცხნივ ეგ არის კალა. აი მდინარის მხარეს რომელიც იყო ეს ზემო უბანს ეძახდნენ და ეს იყო აი ამ ესე იგი კალახო ცენტრია და კალას კიდე ცენტრი იყო ეს ზემო უბანი. ძირთად ესე იგი ქართველები ცხოვრობდნენ იქ და მეფის და დიდებულთა სასახლეები იყო. აი ყველაზე ამორჩეული იყო როსტომ მეფის სასახლე, რომელსაც აღწერენ რომ აი უცხოელებიც რო ჩამოდიოდნენ, ევროპელებიც ისინიც კი აღნიშნავდნენ, ეხა შარდენიც და სხვებიც აღნიშნავენ, რომ ეს რაღაც გამორჩეული სასახლე იყო, სადაც 150 მეტრი იყო ამ სასახლის სიგანე, სამსართულიანი, 32 დიდი დარბაზი შიგნი, წინ მოედანი, რომელსაც ბატონის მოედანს ეძახდნენ, ეს ბატონის მოედანი იყო აი ამ კალას ზემო უბნის ცენტრი. აი ამ ბატონის მოედანზე, დღეს ერეკლეს მოედანი რაც არის, აი ხო 1000-მდე ცხენოსანი ეტევაო. და თვითონ ეხა ეს როსტომის სასახლეც ოქროვერცხლით მორთული და ევროპულ სტილში ნაწილობრივ და ესე იგი ფერწერული ნახატები და მის საწოლო თახში ყოფილა როსტომი ეჭიდავება რქიან დევებს. ესეთი ნახატი და გადაყურებდა ერთი მხრივ ესე იგი ეს მდინარე მტკვარს და მეორე მხარეს დიდი ბაღები ყოფილა. მის გვერდით სხვა მეფეების სასახლე იყო, მერე ერეკლე პირველის ვახტანგ მეფის. ხო, ეხლა რა ბედიეცი აღამახმათხანი? აღამახმათხანი რო შემოვიდა, არ ეწია, კარგი ბედი მოკლედ შეგვიძლია ვთქვათ, გადაწვა იმან და მერე ნანგრევები იყო დარჩენილი და ამ ნანგრევებით ეს აღამახმათხანის დროს მოისმო, ხო? კი, ნანგრევების ფონზე მერე რუსეთის ეგზარქოსმა ააგო იქ ესე იგი ნაგებობა, რომელიც მე თბილისის მილიციის სამართველი იყო და მე დღეს საქართველოს საპატრიარქოა, მაგრამ მაშინ აი საპატრიარქო და მისი აი მიმდებარე ტერიტორია და ხო 150 მეტრი სიგანეში უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ეს იყო თავარი სასახლე. ნუ გვერდზე კიდე ორი სასახლე იყო ვახტანგ მე-6-ის პერიოდის, ანუ ცნობოგვიანებით და ერეკლე პირველის პერიოდის. ანუ ესე იგი შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ეს მტკვრის ეს მხარე იყო სამეფო სასახლეების და ანუ სხვა ბატონიშვილების და დიდებულების სასახლეები. და საერთოდ თბილისს ჰქონდა 6 კარი.
ერთი კარი იყო წყლის კარი, ანუ დაბლა კარი ეწოდებოდა, უნდა წარმოთქვას ბარათაშვილის ხიდის მიდამოებში, შუა ანუ დიღმის კარი, აი დაახლოებით ბარათაშვილი და პუშკინის სკვერის მიდამოებში, ზემო ანუ კოჯრის კარი, აი დღევანდელი თავისუფლების მოედანზე კოზე აფხაზის ქუჩას ჩაუყრა. ანუ ცველები იდგნენ, რომ ქალაქში არ შემოსულიყო. ხო, ანუ ცველები კარი ბჭე იყო და აღმოსავლეთ მხარეს ჰქონდა განჯის კარი და ესე იგი აბანოს კარი, ანუ აბანო თუბანში და აი თაბორიდან რო გზა ეშვებოდა იმ გზაზე. აი ეს ექვსი კარი და ასე ასე ვთქვათ შედიოდი და გამოდიოდი ქალაქში. ანუ მთავარი ქუჩა როგორც ვთქვით, იყო ესე იგი შუა ბაზრის ქუჩა, სადაც იყო ესე იგი სომხის მოედანი და ანუ ეს მოედანი ამავდროულად ნიშნავს საბაზრო ესე იგი სივრცეს. და ეს იყო დიდი ქუჩა, ყველაზე დიდი ქუჩა, ფართო ქუჩა, ფართო ქუჩას ეძახდნენ, სადაც ურმები თავისუფლად დადიოდნენ, თორე ქუჩების უმეტესობის სიგანე 3 მეტრს არ აღემატებოდა და ზოგიერთი ქუჩა აღწერილი ისეთი იყო, რომ ცხენიანი კაციო ძლივს გაივლიდაო. ეხლა ეს სასახლეები კი ვთქვით, რომ შედარებით კარგი იყო, მაგრამ დანარჩენი მოსახლეობის სახლები ძირითადად ან ერთსართულიანი იყო და აი ზოგიერთ შემთხვევაში ორსართულიანი სახლები. უმეტესი ადამიანები ცხოვრობენ ერთოთახში ან ორ სამოთახიან სახლებში და იშვიათად ჰქონდათ ხუთი და უფრო დიდი უფრო და მეალობაში როგორც ახლაც მიწურები, ანუ თვითონ მიწაში შედგმული სახლები და ეგ უფრო მიწაში შედგმული სახლები არ უფრო იყო აი მაგალითად ქართული დარბაზული ტიპის სახლი, აი გვირგვინიანი სახურავით და მეორე ეგრეთ წოდებული შირვანული სახლი, რომელსაც ჰქონდა ბრტყელი ოთხკუთხა სახურავი და ეს სახურავი იყო ხოლმე თან ესე იგი კეიფის ადგილიც და მოკლედ ზაფხულ შეიძლება ზემოთ ასულგუნი დაეძინა. ხო, თორე აი იყო ხოლმე ზოგჯერ ესა რა ქვია შემთხვევა, როდესაც ერთი დარბაზულ ოთახში ცხოვრობდა 4 დედმამიშვილი თავიანთი ოჯახი თურთ და ნუ ეხა რთული იყო ესე იგი მათთვის იქ ცხოვრება. კი ასეთი მოუწესრიგებელი და ეს პატარა სახლები იყო, მაგრამ საინტერესოა მაგალითად საბაზრო ფასი როგორი იყო სახლების. აი ერთი კვადრატული ადლი, რომელიც აი დაახლოებით 1 კვადრატული მეტრია, მანეთ ნახევარი ღირდა. და თბილისის სახლების ფასი 50-დან 200 მანეთამდე იყო. მაგრამ. ეხლა პირდაპირ ნუ გადავიყვა. აი მაგალითად დავით ბატონიშვილს ჰქონდა 12 დუქანი და დუქანი. ხო, ეს 12 ერთად წელიწადში 400 მანეთი შემოსავალს სტოვებდა. ანუ თითო დუქანი სადღაც 35 მანეთი. ანუ ეს მანეთი დღევანდელი მანეთი არ არის, ხო? ანუ ერთი დუქნის მთელი წლის შემოსავალი ვერ გაყიდინებდა ყველა პატარა ვინას. ანუ მაინც რაღაც მეტნაკლებად ლოგიკური იყო. საბაზრო ლოგიკა იყო. საბაზრო ლოგიკა იყო. თვითონ ეხა მაგალითად სახლები ერთმანეთთან ისე იყო დაგეგმარებული, რომ მაგალითად გვერდიგვერდ არ უნდა ყოფილიყო იმ ხელას სხვაობა ზომაში სახლების, რომ ერთის სახურავიდან მეორე სახურავზე წვიმის წყალი ჩასულიყო და ამის გარდა კიდე აი მაგალითად ქალაქის დიდი უბედურება და პრობლემა იყო, რომ რაღაც ერთიანი წყალგაყვანილობის რაღაც კანალიზაციის სისტემა არ არსებობდა. ამის ნაცვლად არსებობდა ეგრეთ წოდებული სადინარები, წყლის სადინარები, თოვლის დროს თუ წვიმის დროს და ეს სადინარები იყო მოწყობილი, ხო, კალაპოტებივით და ესე ჩაედინებოდა მტკვარში და ეხლა წარმოიდგინეთ აი წვიმის დროს და ზამთრის თოვლის ნობის დროს როგორ საშინელი იქნებოდა ქუჩაში გასვლა და თან მithumetes მოკირწყლული არისო გზები. და დიდი საინტერესოა აი ასეთ მჭიდრო დასახლებული რატო იყო, ხო შეეძლოთ ფართობი იყო, ან რამე განაპირობებდა მას? ზოგადად ამ ყველაფერს რამდენიმე ფაქტორი განაპირობებს, ხო? ერთი, რისი დაცვა შეგიძლია. მეორე, მიწა ფეოდალურ საზოგადოებაში არის ვიღაც საკუთრება და მიწი შეძინა მარტივი ამბავი არ არის. ხო და ნუ აქედან გამომდინარე, ამიტომ იყო ეს ქალაქი ას მე როცა შეიცვალა სიტუაცია. ხო, ნუ უნბარული განვითარება არ იძლეოდა საშუალებას ესე. დიმიტრი, ასეთი კითხვით უნდა დავასრულოთ. აი რომ შეგეძლოს ნებისმიერ ეპოქაში მოგზაურობა, ერთის არჩევის უფლება რომ ქონდეს საწაყობი. ეგ არის რთულეს კითხვა, რომელიც ბევრჯერ დაუსვამთ და რა ხასიათიც ვიქნები იმ ადგილას. აი ამ მომენტში საწაყობი. ამ მომენტში, რადგანაც ამ თბილისს ვსაუბრობ, როსტომეფის სასახლეში შევიდოდი. ამ მომენტში სხვაგან წავიდა. ძალიან დიდი მადლობა, როგორც ყოველთვის, სხვათა შორის.